Tego, uvere na ti tamaše, da, mami.
ჯული, ნუ ტკიხალ მამა, ერთი და იგივე ადგილას რა, გამოდი, ანუ გვერდზე გამეიწიე კარგად. ჩული რატო აძლევ შუაში უკანა ბოლო უკანა ხაზზე მეცი მა ხალხი მიერჭობი გოგო ფიქსაციები გააკეთე პაუზები пауза теку паузаби акете тартмазе гайге паузеби паузеби страфат мирбена пауза дартма страфат мирбена пауза дартма ну чё